მოგესალმებით ყველას და როგორც ყოველთვის გთავაზობთ დღის განმავლობაში მომხდარ მსოფლიოს შოუ-ბიზნეს ამბებს. მოდით ჯერ ქართულ სიახლეებს გავაცნოთ, შემდეგ კი უცხოური ამბებით შევიტყოთ. ასე რომ ეს 20 წუთი ზუსტად მათთვის არის განკუთვნილი, ვისაც აინტერესებს მუსიკალური და კინო სიახლეები. Sheraton მეტეხი პალასის Night Club-ში ეკა მაჭავარიანის კოლექციის ჩვენება გაიმართა. ეკამ უნივერსიტეტში ინტერიერის დიზაინის ფაკულტეტი დაამთავრა. ხოლო რაც შეეხება ტანსაცმლის დიზაინს, შეიძლება ითქვას მეტეხში მისი დებიუტი შედგა. კოლექციის თემა ქართული ორნამენტია და იგი 3 თვეში შეიქმნა. ჩვენების სახელწოდება კი ასე ჟღერს: ფრესკა. ხალხს საშუალება რომ დაინახო როგორ ხედავ მე ნახატში თქვა გობელენში როგორ ხედავ მე კაბაში ფერწერა გრაფიკა გობელენი ყველაფერში ვწდიდი ჩემ თავს ეხლა ვცადე დიზაინერობაში ტანსაცმლის ალბათ ბევრისთვის არც არის ცნობილი ის ფაქტი, რომ ავსტრო-უნგრეთის ტახტის მემკვიდრე, პრინცესა გაბრიელა ფონ ჰაბსბურგი და ცნობილი გრაფიკოსი კლაუს ჰიპი თბილისის სამხატვრო აკადემიაში პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწევიან. ისინი ქართველ სტუდენტებს თანამედროვე ხელოვნების საიდუმლოებას ასწავლიან და შემდეგ მათ შორის საუკეთესოები გერმანიასა და ავსტრიაში მიჰყავთ სწავლის გასაგრძელებლად. ქალბატონი გაბრიელა და ბატონი კლაუსი გრაფიკოსებთან, ფერმწერებთან და მოქანდაკეებთან მუშაობენ. ამჯერად სამხატვრო აკადემიის საგამოფენო დარბაზში სწორედ ამ ფაკულტეტების სტუდენტების ნამუშევრები გამოიფინა. დღევანდელი ვორქშოპი ძალიან რთულ თემაში ხო რეალურად პლატონის თემა აიღეს პლატონის სტროგლოდიდების თემა გამოქვაბულში რომ შეხედან აი მითის მიხედვით ამიგავის მიხედვით პლატონის იგავის მიხედვით და ბავშვებმა არაჩვეულებრივი ინტერპრეტაციები გააკეთეს განსაკუთრებით ქანდაკებაში იმუშავეს ერთი თემის გარშემო 3 მასალაში 3 სფეროში ესე იგი გრაფიკა ფერწერა და ქანდაკება და თქვენ ხედავთ რა რთული კონსტრუქციები და რთული კომპოზიციები წარმოქმნიან სულ რამდენიმე დღეში ერთ კვირაშიც კი არა როდესაც ხელოვანი ხარ და ხელოვნება გინდა აზიარო სხვა ვიღაცას ეს ხელოვნება, მაშინ ძალიან მნიშვნელოვანია სწავლის პროცესიც და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ქართულ სტუდენტებს აინტერესებს თანამედროვე ხელოვნება. და თუ მე შემიძლია ეს თანამედროვე ხელოვნება რაღაცნაირად მათ ვაჩვენო, გაუზიარო მათ ეს ხელოვნება, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭირო ამბავი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მგონი ძალიან დიდი სტიმულია თვითონ სტუდენტებისათვის და ჩვენ ვნახეთ როგორ გამოიხატება თანამშრომლობა აი მოქანდაკებაში და ფერწერაში და ლითოგრაფიაც იყო ძალიან კარგი თემაც იყო საკმაოდ რთული და მე მგონი სხვადასხვანაირად გამოხატეს ძალიან საინტერესო გამოფენა არის